potem jest taki karta, a karta sakra było z celem się utam, że wam się trwała się żoną, a święt, że wam sakra było z komisji z chęt zwane lewis wyda, prakcje ta chęt zwane lewis wyda na swoją mowę sprzy tak. Zyry się słynę bar, da się mdę, kupę, kawokano, odzot, da kanu tylo. Prezik neba, sakra było z sapina, su sapu idzie, to da sarem. Ciarda, czy się da socjalo sakra, ta komisja jest angarysi, my o te sakra, gdzie jest sakra. Frakcja, kartulio, czy neba, Republika Lewis, mówce neba, zaraz, kala, czy to jest municipalny, tak jest. Kamo bohti ubelot su ramodeni me se ta samo trebao sagit s romen z maha šehe boda i majme bi sada šepe sebi šamo bari me vas romen čeikna hala su gdje smo nispadne di smeri i smir čez samo me do teritorija ze ez gav da šepe se same potoklo zugdje di se znači tam ki ceba sebe a ipe bi zugdje da si pavljamo sam lehla da zdobis na sahre smorti z gamitare bi centri samotni u samo siko skola. A sebe, nišanovani za gitfi gafka tisro, kala zvudu di smo ispajte di teritorija ze, sore čani komisi s dasmi saputu ze, mohta sa tamašo biznesi, smo sakre bliške mohe bada, gana ko tebi zga sa zvrat. A sebe, kala zvudu di smo ispajte di teritorija ze, da sakle buli teritorij da subtavio bisatvi, smo sakre blis še mohe bistavo baze. Sakvanzo, čani komisi svi se zgafnaut, kala zvudu di smo ispajte di orijata, spotmeti svi zbi uđedi s projekti zgafnudu. Pojecno ori sađano gafljuba. Šemuša veda merija šemdrovi reagire bisatvis kada egzamna trpsmeti šenišna. Šenišna bis 85% gatovani si gvolikna i uđedis sabovo versijaši iz Cacki Devethol, adbo vas moval sebet, meni i sam sam. Zirita da dna izmevi da tato faze galamakulo uratrba. Uzao ke stoma. Zirita fakti urat, a ja pšo alječe, epsitis galmobaši, tekmes epsitis galmobaši. Uzao ke stomi čadareba. Kve zarmu edinja, zamkala šoma. Tekmes polupira stomi čadareba. Utkoza potmeti sagitri. Esi sagitri bila, romelis. Raspavda, spada sva sirtuli sari, magra. Pola sagitri pigrija sagio. Pola harakse bol zadvili sagitri. Nišovani majici bo, zili tadat, atmačrubili strukturi, samsahurebis, debuli vebze mšaoba. Rogori unda kopili go, e struktura. Nišovani go, aip ebze, saugari. Nišovani go, sagrebo, trakcijebi zapuzeba. Pemusen badro frakcije mišovani organova sakre buloši, a sebe sako kurso sa adresaciju komisije šekna. Da nas tam dagav šeo gulite sebe zgan satrom, ukoj se nebac zaljam ku ne uli sagetve. Mi uđe tam dagav šeo guli sagetve, ko es, es ali tavari, zili trati raz albat, ti smartu ulo sore, ti uđe ti je da es ali kola peri da, ku bi uđe ti ga martu ulo je da i smartla zlije rije, mači čen še vizlija patro, čen zlije rebi uvarta, čen čen misija če vas ugre. Samedicinom sakure obada izvratrebuli medikamente bit, ta finanseba karisadrobe šemdeg najerat. Tomografia და კორონაროგრაფია 5 ლარამდე. Აბლაცია და სიალმე 5 ლარამდე. ძირითადებული მედიკამენტები, რომელთა ღირებულება აღემატება 50 ლარს 5 ლარამდე. აღნიშნული სამედიცინო მომსახურებით ისარგებლა 154 პირმა. 5 მოქალაქეს გეგმიური ოპერაციის დაფინანსების მოთხოვნით დაეწყო შუამდგომლობა საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროში. 26 მოქალაქეს გაეწია შუამდგომლობა სოციალური მომსახურების სააგენტოში ოჯახის სოციალური სტატუსის გადამოწმების მიზნით. ბინის ქედ უზრუნველსაყოფად უზრუნველყოფილი იქნა 62 ოჯახი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციალური დაცვის პროგრამით დაფინანსდა 27 ოჯახი თითოეული 100 ლარის ოდენობით. შეში შეძენის მიზნით დაფინანსდა 755 უმწეო ოჯახი. ოჯახებისა და ბავშვების სოციალური დაცვის პროგრამით დაფინანსდა 3 ოჯახი. ჯგუფის შეძენაზე თითოეული 500 ლარით. 7 მრავალშვილიანი ოჯახი თითოეული 200 ლარით. 6 მარტოხელა დედა თითოეული 100 ლარის ოდენობით. 20 ოჯახი მესამე შვილის შეძენაზე თითოეული 200 ლარის ოდენობით. დემნელთა მხარდაჭერის პროგრამით 25 გარდაცვლილ დემნელ ოჯახს ერთჯერადად გაეწია დახმარება. თითოეული ოჯახისთვის 100 ლარის ოდენობით. ორი დემნილი მრავალშვილიანი ოჯახი დაფინანსდა 400 ლარით. 6 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი 600 ლარით. ჩვენი მხარდაჭერით, ჩვენი უშუალო ჩარევით და ასევე რა თქმა უნდა მერიის და შესაბამისი სამსახურებთან ერთად საკმაოდ დამონტაჟდა გარე განათლებები. 222 გარე განათლების ბოძი დამონტაჟდა. საერთო ღირებულება 212000 ლარი. და ჩვენი ქალაქის ბიუჯეტიდან და ჩვენ და სასახლოდ შეიძლება ითქვას, რომ ამ მიმდინარე წელს
kiedy 500-1000 waris modzidła szewdzeli tam sakmisatus da garantyba tkmis dachenili kuchebis nakhovari mosavli akhalgazobis sasakhlis rehabilitatsia qola khedat randomarobashis aris sasakhle ube mravali tslis nangrevi romelis mravali tslis galobashi ძალიან ცუდგვარებაში იყო უკვე თანამედროვე სახის ზეგებს და ამისთვის დაიხარჯება იხარჯება უკვე და დაიხარჯება 950000 ლარი. საბავშვო ბაღების პრობლემა ნელ-ნელა უკვე გვარდება. ამ პერიოდში 800000 ლარის ინვესტიცია არის გათვალისწინებული. სანიაღრე არხების მოწესრიგებაზე დაიხარჯა 300000 ლარზე მეტი. ყინული სასახლეს ყველა ხედავთ რომ უკვე პიკს უახლოვდება და უახლოეს პერიოდში უნდა დამთავრდეს. ფეხბურთის სტადიონს რა შეეხება, მოგეხსენებათ, ბოლო წლების განმავლობაში მოკლებული ვართ ამ სიამოვნებას, ქალაქში აღმოაჩინა სტადიონი და ბოლო-ბოლო მივაღწიეთ იმას, რომ უკვე მიმდინარეობს დაპროექტება სტადიონის და უახლოეს პერიოდში გვექნება თანამედროვე ევროპული ქალაქი, ჩვენი ქალაქისთვის საკმარისი ნორმალური სტადიონი. კომისიამ შეისწავლა და განიხილა ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის მერიის განათლების კულტურისა და სპორტის და ახალგაზრდულ საქმეთა სამსახურის დებულება. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დიდი მადლობა მინდა გადავხოთ შესაბამის განყოფილებებს ჩვენთან ინტენსიური და ეფექტური თანამშრომლობისათვის. კომისიამ შეისწავლა არაკომერციული, არასამეწარმეო, იურიდიული პირის ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სკოლამდელი აღზრდის ცენტრის წარმომადგენლებთან, მერიის სტრუქტურულ ერთეულებთან ერთად ქალაქ ზუგდიდის მუნიციპალიტეტში არსებული ბაღების დემოგრაფიული მონაცემები და მათი მდგომარეობა. აბსოლუტურად ყველა სკოლაში დაფინანსდება რესურსოთახები. ჩვენი კომისიის რეკომენდაციით მერიის შესაბამის სამსახურების მიერ დაფინანსდა ბენდი ზუგდიდის გამგზავრება ბულგარეთში, სადაც მონაწილეობა ახალგაზრდებმა მიიღეს ფესტივალში და საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწიეს.